Aristoara, Bizinea Ivanișului, oligarhii de Mihail Saakashvili, politpati mare, cartul Iotsnebis interesi amor sakit stidat arsdeba. Martulma partia am dres ombudsmenobis candidateps morigi gamokitva moutsqo. Amjerat Facebook-is zveli statusebi ar gadaumotsmebiet. Sakhalkho damtsvolobis msurvelebtan gasaubreba qiris bolos dasruldeba am etapze archans raime tsinapiroba imis rom Ivanishvilis gunds da opozitsias erti rcheuli eqolebat. Ombudsmenis archevas ki konsensusis sjirdeba. Rodișii, mesajul cu dansurile institutei, irveli, sacanul de bloacte, tu găsot, rodișii. Atas, tras, ormoțianit, lebita. Atas, tras, ormoțianit, arta, sacanul cu dansurile institutei, șehul, arapeli. Alu, da, gudușa urma, candidat, abis profesiulit, sodonis, șemuț, meba, dres, sacutar, tavzei, ho. Jurist, macanul de belma, calificații, zgamuț, da, practiculat, foila, candidat, smuț, ho. Esihop, irveli, șem. Întoară de sat mămartului partii este deputate bi candidate bi socialul căl și dațării status săbit ar da interesne anu prălot mat tu sa interes o ic vera periagua cines. Ne eclesia și vigavi este mteliță da sai tot ar arți ce am hedia ai mașirea cu ea canon și da sai tot arrana iratar și o hebuluar canon de blobăz da sa samartas. Egrets odebuli kitkva khapangis gamoqenebam kartuli otsnebis armomadgelebi ertgvar khibulshi chaagdo amitom gudushaurs sqva igitebmats mibadzes. Ძირითადი ფუნქციები აქვს სახალხო დამცველის. ყველა კონსტიტუციურ უფლებაზე ზედამხედველობას ახორციელებს საქართველოს სახალხო დამცველი. Არა, კი ბატონო. Competențiis gamuțtis șemdeg mmartuli partia tradițiuli de șeidzleba itkvas mattvis saquanzo temitats da interesda. Oligarhebi tu arsebeben chvens kveqanashi. Ძალიან რთულია, იცით რატომ არის რთული, იმიტომ კი არა რომ არ შეგვიძლია დავასახელოთ, იმიტომ რომ მე ვთვლი რომ ეს არის საერთოდ მოვლენა. Da, მე მიმაჩნია რომ ვინაიდან სამ ასოცირებულ ტრიოს ქვეყნებს მიცეს ერთი და იგივე ჩანაწერი, ევროკავშირი ალბათ მიიჩნევს რომ ეს არის პოსტსაბჭოთა სივცის დამახასიათებელი მოვლენა. Ამიტომ მე საერთოდ პერსონიფიცირებებს არასდროს არ ვახდენ, იმიტომ რომ ჩვენ შეიძლება გავუშვათ ერთი ადამიანი, მის ნაცვლად მოვიდეს მეორე ადამიანი. მე ვთვლი რომ არ არის ოლიგარქის პრობლემა იმ თვალსაზრისით რომ უფრო ასე ვთქვათ, ვიტყოდი რომ ოლიგარქები უფრო მეტად რომ ზრუნავდნენ ქვეყნის ბედზე, სწორ განვითარებაზე უკეთესი იქნებოდა. Კობახიძის გუნდმა ტრადიციული კითხვების ჩამონათვალში ჩასვა პარლამენტის ლეგიტიმაცია და ოპოზიციის ბოიკოტის შეფასება. მმართველი გუნდი ამ თემების მიმართ განსაკუთრებულ ინტერესს იჩენს, თუმცა ამავე დროს კანდიდატების პოლიტიკურ დამოუკიდებლობას ითხოვს და სხვადასხვა დროს მათ მიერ გაკეთებული პოლიტიკური განცხადებების გამო აკრიტიკებს. ჩვენ გაქვთ საუბარი იმაზე, რომ საქართველოს ყავს არალეგიტიმური მთავრობა, რომ ასახელებდით 10 მიზეს, როგორ უნდა დატოვნა დაინიშნოს ვადამდელი არჩევნები. Თუ თვლით რომ ეს პარლამენტი ლეგიტიმურია, უზურპირებული როგორ არის? Თავრობა იქნება ამაზე მესაური. Არის თუ არა მიხეილ სააკაშვილი პოლიტიკური პატიმარი, ქართული ოცნება კანდიდატებისგან ამ კითხვაზე პასუხის გაცემას დაჟინებით მოითხოვდა. Ჩვენ მიხეილ სააკაშვილს უწოდეთ პოლიტპატიმარი კომისია. Მაშინ ლოგიკურად მინდა გითხოთ, თქვენთვის ზურაბ ადეიშვილი არის თუ არა პოლიტიკურად დევნილი? Icit rariis, batonul rati, tu ești rariis, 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 tu ești piri braldeba Sakartvelos tavrobis mimart. Magram kide ertkhob ambob, ert-erti problema aris da chven amaze unda viqot tkhilat. Putinis patimari sat. Ik ecera svatashori sva kveqnebi, anu Rusetchi da sva kveqnebi. Sat, matchori Sakartveloshi ecera. Tradițiuli kitkhobis dasma kartuli otsnebis shemdeg partia girchma gaagrdzela. Visakutnis adamianis sxeuli am temaze gamomsvrelebis bevri versia mogisminet, tumtsa Aleksandre Kobaidzis xedva qvela danarchenze gansqovebulia. Mesakutri aris uphali gmerti. Დღევანდელ სხდომაზე იყო საკითხები, რომლებზეც აქცენტები თავად კანდიდატებმა დასვეს. ერთ-ერთი ასეთი თემა 5 ივლისი და მედიაზე მასიური თავდასხმა იყო. თემის წამოწევამ დარბაზში მყოფი მესამე სექტორი დისკუსიაში ჩართო.
ყველა მხარემ დაარღვია უფლება 5 ივნისის ყველა მონაწილე მხარემ. Მე ვერ მეხვდი თქვენ გულისხმობთ რომ ჟურნალისტებმაც დაარღვიეს უფლებები. Მედი ამ შეიძლება დაარღვია იქ უფლება სადაც პოლიციას არ დაემორჩილა, პოლიციის მითითებებს არ დაემორჩილა. ირაკლი ზარქუას ხდომაზე ყველაზე გვიან შემოვიდა, თუმცა როგორც ჩანს, ნუგზარ კოხრეიძის პერსონალური ინფორმაციის გადაკითხვა მაინც მოასწრო. რა გადაამზადება დაგჭირდათ ისეთი, რომ თქვენ რუსეთი აირჩიეთ? პიროვნული განვითარების ძალიან დიდი ციკლია და მე ვიყავი დაინტერესებული ამ ასე რომ ვთქვათ მიდგომებით და ამ ჩემმა მეგობარმა, რომელიც ასევე არის პიროვნული განვითარების ასე საკითხებში კოუჩი და ასე შემდეგ, მირჩია რომ მოხდებოდი იმ ადამიანთან, ვისი წიგნებსაც ვიყენებდი. ოპოზიციონერი კანონმდებლები დღეს გაკვირვებას ვერ მალავდნენ იმის გამო, რომ ქართული ოცნების წარმომადგენლებმა კანდიდატების მიერ სხვადასხვა დროს გაკეთებული განცხადებები დარბაზში არ მოიკითხეს. Cita cina ცხოვრებაზე Facebook postebze იყო ხომა კითხვები და Facebook-ი რამდენი ხანია რაც გაქვს პირველი კითხვა იუმორით, მაგრამ მართლა მაინტერესებს არ გაახსენ და ქართულ ოცნებას თქვენი ფეისბუქის Facebook-ის ასე ვთქვა წლების მანძილზე პოზიციები და თუ ხონიათ კრიტიკული პოზიცია სოციალურ ქსელით გამოხატული. კრიტიკული მოსაზრებები იქწერია, მაგრამ მე კი ვარ თავად ძალიან დაბალანსებული ადამიანი. ნუგზარ კოხრეიძის ამ პასუხს ხათუნა სამნიძის ღიმილი მოჰყვა და ამის შემდეგ კომიტეტზე სიტუაცია რამდენჯერმე დაიძაბა. მესმის რომ შეიძლება იყოს უმრავლესობაში, მაგრამ ადეკვატურობა ხომ არ დაკარგოთ ყველაფერზე, როდესაც რაღაცა ოპოზიციონერი გაიცინებს ან რაღაცას კომენტარს გააკეთებს. თქვენს კოლეგას უზრდელობისთვის მაინც მიეცეთ კომისარა გოშენიშნა. სახალხო დამცველობის კანდიდატების მოსმენა საკანონმდებლო ორგანოში მიმდინარე კვირის ბოლოს დასრულდება. ამის შემდეგ პოლიტიკურ ოპონენტებს შორის პოლიტიკური გადაწყვეტილებაა მისაღები. სასურველ კანდიდატებზე მხარეები უნდა შეთანხმდნენ. სხვანაირად, მეათე მოწვევის პარლამენტი ახალ სახალხო დამცველს ვერ აირჩევს. ამისთვის საკმარისი ხმები არცერთ მხარეს არ აქვს.